ვია ვიცი თუ კი აქვს სურვილი ვინმეს მოგზანდეს ხოვეთ ასევე რომ არ წამოვეგოთ ვიღაცის პროვოკაციას მეთქი და ვიყოთ ძალიან შვიდად მეთქი აი ეს პატარა ბიჭი მოგზანდით თქვენ თუ შეიძლება მოგზანდით დღეათ თუ მოგზანდით აი ეს პატარა ბიჭი აი ესეთ პატარა ბიჭი აქ არის პროვოკატორი ახლა ამ შეხო ერთი წუთი ხო წეღან იქიდან წამოიძახეთ რა გააკეთავ ხო თქვენ გასცემთ პასუხს თუ მე გავცე პასუხი კეთქვით შეკითხოთ 2012 წელს ზაქცონ კეთქვით ისმით კიდე გაჩვენეთ არა ეს ერთი შეკითხვა 2012 წელს ზაქცონდებოდა აი ამაზე გეტყობა ჩემოშვილო შენ რომ შეკითხვა ის გაქვთ 2012 წელს ზაქცონდებოდი და თქვენი შეკითხვა არ არის ის რა გავაკეთე 3 წელიწადი როცა ქალაქის მერი ვიყავ ეხლა გეტყვი 2012 წელს სად უბრძანდებოდი? არსად არ უბრძანდებოდი? მუშაობდი დღე და ღამ და 200 ოჯახს. 200 ოჯახს. თქვენ შეიძლება პატარა იყავით მაშინ, შეგონდა პურის ფული ჩემი თხილის კარტიდან, სადაც ისინი იყვნენ დასაქმებული. ამის გარდა, თუ ის გაინტერესებთ ნაციონალურ მოძრაობასთან ქონდა რაიმე საერთო თუ არა კი პასუხი აი სწორედ ეს მაინტერესებს ნუ ნერვიულობთ კი პასუხებთ გასულ გეტყვით რომ ნაციონალურ მოძრაობასთან ჩემო მეგობრებო შეხებაც კი არ მქონია წევრიც კი არ ყოფილვარ და აბა რატო თქვენ მითხარი ბოდი როგორ არის ნაციონალურ მოძრაობას თქვენ აფინანსებდით 2012 წელს ბატონო წარო სამ წარო ნაციონალური მოძრაობის დამფინანსებლების ძალიან დიდი სია ჩემო მეგობარო და შეგიძლია საჯაროა და ნახო მოდი დაგენიზლებით საჯაროდ ლიხაურში გინდათ კი გინდათ გინდა ლიხაურელი არ ყოფილიყად არ არის და მაშინ ბოდიში მოიხადე ეხლა აქ დადექი რა ბოდიში მოიხადე მე გიპასუხებთ თქვენ არ გაინტერესებთ რაც გითხეთ პროვოკატორი ხართ მეთქი გითხარით ზეგან არანაირ არცერთ შეხვედრაზე არ გახდით რამაზ ნიკოლაიშვილთან ერთად და თუ გახდით არც მრწყვენია და რამაზ ნიკოლაიშვილი თქვენ გჯობიათ ყველას ერთად აღებულს რო იცოდეთ ვინც აქ ხართ მაგდონისკა ბარტო დელაპარა ეხლა ვერ მოახერხებენ ესენი რომ აქ ისა აგვირიონ რაღაც ჩვენი შეხვედრა მოგზანდით თუ პასუხებ ბოლომდე ერთი წუთით რა დაანებეთ თავი ძალიან მთხოვ ძალიან ბევრი გაგვიკეთა და ძალიან მთხოვ და